ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. მინდა გითხრათ, რომ იმედის ეთერში ყოველ ორ შაბათს საღამოს 10 საათზე გადის ყველაზე რეიტინგული შოუ. ეს არის პატარების დიდი შოუ. მე პირადად ვარ საოცარი გულშემატკივარი ამ პროექტის და მაყურებელი. ერთ დღესაც უყურე და აღმოაჩინე და-ძმა, რომელიც მონაწილეობდა ამ შოუში და გადავწყვიტე მოვიდე მათთან სტუმრად. რატატატატატატატატა იაგატატატატატაკარატა იაგატატატატაკარატა იაგატატატატაკარატა რაკიტარიკიტა რიკიტატიკარატაკიტა გუჩიტარიტიტარიტიტარიტი გუჩიტარიტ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 
მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად თქვენ? მე ვარ გადასარევად, სასწაულად, ფანტასტიურად. თქვენ სხვა ასე ხართ? დიახ, დიახ. გაიცანით სხვა რაკურსის მაყურებელს. ჩვენ ვართ და-ძმა, იოანა და დამიანე ნავაძეები. დამიანე, რამდენი წლის ხარ? 6-ის. სკოლაში დადიხარ? კი, პირველ კლასში. ეხლა თქვენ მე მომიყევით თუ უყურებთ ჩემ გადაცემას? კი. მომიყევით, აი რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ, როგორი გინდა რომ იყოს ჩემი გადაცემა და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან მოგწონს თქვენი გადაცემა და არაფერი არ გვინდა რომ გითხრათ ისეთი, რაც არ მოგწონს, ყველაფერი კარგია. მართლა? დიახ. დამიანე, შენ? მე ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა და ვერ ვიტყვირო რამე ცუდია, ისე მომწონს თქვენი გადაცემები. აჰა, უი, მე რა კარგია, რა ბედნიერი ვარ. ეხლა მითხარით პატარების დიდი შოუ. გავიდა გადაცემა. მონაწილეობა მიიღეთ ამ შოუში. რა შეიცვალა თქვენს ცხოვრებაში? ძალიან გამეხარდა, როცა სცენაზე ისე ვდავდექი და კამერები მიღებდნენ. ძალიან გამეხარდა ეს და ვიგრძენი რომ უკვე გავეცნე ხალხს და ვიყავი ასე ვთქვათ პოპულარული უკვე. შენ დამიანე? არ ყოფილვარ ის სცენაზე და მინდოდა რომ დადგომილიყავი სცენაზე და პირველი იყო შენთვის? დიახ. ჯერ არ ყოფილხარ? არა. ვაიმე, რა საოცარია. როგორი შეგრძნება ქონდა? ცოტა ნერვიულობდი. ნერვიულობდი? რას ნერვიულობდი? რამე რომ შემეშალოს მეთქი, მაგაზე ნერვიულობდი. მაგაზე არ ინერვიულო. მე რა, შეიძლება შეგეშალოს, შეიძლება არ შეგეშალოს, მაგაზე არ იდარდო ხოლმე. ეხლა მომიყევით დუტას შესახებ. დუტა ბიძია, ბაბუა თუ ძმასავით ყავთ? მეგობარი. მეც მეგობარი. როგორი იყო, როგორ შეგხვდათ? ძალიან მხიარულად, ლაღად და ყველაფერი კარგი იყო პატარების დიდი შოუში. მომავალში რა უნდა გამოხვიდე, იოანა? მუსიკოსი, მსახიობი, მომღერალი, ასეთ სფეროში. მე კიდე ერთი ოცნება მაქვს, რომ ჰოლივუდის ფილმში გადამიღონ პატარაობაში. უიმე, პატარა? დიდობაში არ გინდა? ანუ მინდა ბავშვის როლი შევასრულო. რა როლი გინდა შეასრულო? ვინმე შვილი, არ ვიცი, ერთ-ერთი მთავარი როლი. როგორ მივაწვდინოთ ხმა? არ ვიცი, მაგრამ სანამ ჰოლივუდზე გადავალ, ჯერ მინდა რომ ქართულ ფილმში გადამიღონ. საქართველოში? მართლა? იცნობ რეჟისორებს? დიახ. ეხლა ჩვენ ძალიან ბევრი რეჟისორი გვიყურებს და შენ შეიძლება ისე მოეწონოთ, რომ მართლა გადაგიღონ. და ჰოლივუდში კიდე მოდი წერილი გავაგზავნოთ. დიახ. როგორ სწავლობ? ძალიან კარგად, ბეჯითი გოგო ვარ. უიმე, რა მითხარი, კარგად სწავლობ? აი მოხვედი სკოლიდან რას აკეთებ? ხვალინდელ დავალებას ვიღებ და წერ. შემდეგ ახალი გაკვეთილი დამეწყება, მომცემენ დავალებას და შემდეგ დავწერ იმასაც. შემდეგ ვიოლინოზე ვუკრავ. კაი, არ გამაგიჟო მართლა? დიახ. გიყვარს ვიოლინო? დიახ, ძალიან.
ნიჭერ 10 წლებში ვსწავლობ. მე მაგოცნება რომ გამოვიდე ფეხბურთელი. უკვე გადაწყვეტილი გაქვს, ხო? ვარჯიშობ? კი, ცოტა-ცოტა სახშიც ვარჯიშობ. სახში როგორ ვარჯიშობ? იქ კარები მიდგას და ვარჯიშობ ხოლმე. აა, ურტყავ ხოლმე ბურთს, ხო? სახში არ გეუბნებიან, რომ ნუ ხმაურობ. არა, მე მყავს საუკეთესო ძმა. ეს არის აი დამიანე რო არ ყოფილიყო, აი მე არ ვიცი რა შევძლებდი საერთოდ. უი, მე რა გეხმარება? ძალიან ყველაფერს. საერთოდ უფროსები მკაცრები ხო არიან? აი დედიკო გეუბნება ეს გააკეთე, მამიკო გეუბნება ეს გააკეთე. აა, უჯერებთ ხოლმე? დიახ. არ გინდა რომ შობლები გავანაწყენოთ. მართლა? რა უცნაური ბავშვები ხართ. დედა არ გიბრაზდება ხოლმე? ცოტა ძალიან ცოტა. აი ის ცოტა მითხარით რაზე ბრაზობს ხოლმე? აი როცა ვკამათობთ ხოლმე ცოტათი ერთ. ნუ გაჩუმდით და ასე შემდეგ, ხო? ხო. ვისი დამსახურებაა რომ თქვენ ესე მღერით და ესე დედიკოსი და მამიკოსი ოჯახის წევრების. გასწავლიან? დიახ. როგორ აი ესე გითხრა რომ მოდი შვილო დაჯექი გასწავლო. ჩვენ ვუსმენთ, ვუყურებთ და ძალიან მოგწონს მათი სიმღერა, ცეკვა, ასე შემდეგ ყველაფერი და ჩვენ მერე ვიღებთ და ვსწავლობთ. თქვენი სოფელი სად არის? გურიაში და დუშეთში. აბა მომიყევით გურული დედაა თუ მამა? დედიკო. დედიკო. დუშელია მამა? დიახ. აი ხლა მომიყევით გურიაში რო ჩადიხართ რას აკეთებთ ხოლმე? იქ ძროხები და ქათმები არიან და ციცილები და ბევრი სხვა ცხოველები და ხანდახარ მე ბაბას ვეხმარები ხოლმე ძროხების გადევნაში. აჰა. ცხენზე ვჯირითობთ ორივე ძალიან კარგად. დუშეთში რას აკეთებთ ხოლმე? ჩვენი ბიჭაშვილები ხვდებიან და ვეთამაშებით დუშეთში ერთმანეთს. ძალიან კარგი გასართობებია და ეზოში ხოლმე ვთამაშობთ. ლექსები თუ გიყვართ? კი, მე ლექსებს წერ დამიანეც. წერთ? დიახ. დამიანე წამიკითხე ერთი ლექსი. კარგით. ერთად წერთ ლექსებს? აა, დამიანემ გამოთქვა ესეთი აზრი, რომ მოდი ლექსების წერა დაიწყოთო და ჩვენს იმას დავარქვით დამიოს ლექსები. დამიოს ლექსები, დედა. ერთხელ ცხენი ჯერი მიწვიეს სეიმზე. ნახა ტორტი პატარა და სულ ორ წამში ჩაყლაპა. უხრა გემრიელია, კიდევ შევჭა მასეცო. უცებ მამა მოვიდა და შვილისებნა დაიწყო. უი მამა მოსულა, თქვა პატარა ჯერიმ, დასასტრაფოთ მაგიდის ქვეშ დაიმალა ცხენი. ცხენმა ტორტი ჭამა? კი. აი ხო შენ წამიკითხე. ზამთარი დგება. ეს შემოდგომა ილევა უკვე, მოვა ზამთარი თეთრფაფრიანი, სცაა ჩიტებიც გაფრინდებიან, დარჩნენ ხეები თვალცრემლიანი. წამოვა თოვლი თეთრი ფაფუკი, დაათოვს ხეებს შიშველს ნაღვლიანს, გადააფარებს მიწას თეთრ საბანს და დაგვილოცავს ზამთარს მადლიანს. დედა, თქვენ თუ ასეთ ლექსებს წერთ ეხლა ამ ასაკში, რო გაიზდებით სასწაულებს ჩაიდეთ. აი ეს რა არის? მარაკასი. ესე ხო? დიახ. კარგი. აა, მოდი აბა დავუკარი. შეგიძლიათ იმღერო? დიახ. შენ ეს უნდა გეჭიროს, ხო? უი, აბა ჩქარა, მოდი დაიჭირე. რას მღერით? ნუ გზარ ერგემლიძის სიმღერას, თუკი გესიზმრები. ვაიმე, მიდი აბა დაიწყეთ. Come here behind that.
გამიცეცრე კარკოც მა. სასწაული